Israelit! Antti oli katsis kiinivesmis. Israelit! Martali arvitsi rakve anashi var magram. Tagupuli da tsaltsagebuli qola kveqanashi ertnairat bghavis da ertnairat moukhbobs shvelas. Israelit! Aravi khart katsishvili. Mezobeli, mokete, adamiani, mishvelet, katso, mishvelet, voime deda feti, voime deda, mishvelet, katso, arami khar, gamkitkhavi, momeshvelet, katso, momeshvelet, voime deda fechi, voime deda, voime tsolshvilo, voime pecho, voime deda, voime deda, voime deda. Romeli khar, saidana khar, ara shulieri khar. Ager var, hormoshi. Au. Oi, მეტედა. აბა, ეს ამ გოხ დაეჭდე. ოი, აგაშენ ახ მერცვა. მაგრამ ოი, მეტედა. ნუგეშინი, აგაშენ, ნუგეშინია. ოი, მე. ნუგეშინი აქ ხარ მე. ოი, მე ფეხო. აბა, ეს აქედა სადოს. გადმოვრუდი ეს ჩემს კი გადმოგორდი. მოსი გასვა. აუ. როგორ და ყვა სული? ამ ხელა ორმოში თუ ჩავარდი, შეუბედულო. ოი. ფეხი ვიღძე, ფეხი და მგონი ზავიწის ძალის გავიტეხე. აი, ეს ძალიან გადარჩენი რა. ამჯერად კი, ამჯერად, ამჯერ აი მე ტეტა. რა შქვია, ბიჭო, ამჯერად. სხვა დროსაც ჩავარდილი ხარ? კი, რამდენჯერ გავთხი 40 იმდენჯერ ვარდებიში? მე რატომ თხიან ვის უთხრა? აი მე ტეტა. მეზობელს, მოკეთეს. აუ. მეზობელს, მოკეთეს. ორმოც უთხრი? ბრავა, არ გაგიგია, მეზობლისთვის და მოკეთეთვის ორმო გაგეთხაროს. როგორია ახლა სწვისთვის გათხრილი ორმოში ძმა? კარგი რომ არ არის, კი ვიცი, თორე მეზობელს გოუთხრიდი მაშინ. ბერე, რო დაგიგია პირი და ბღავე მიშველეთო, ვინ მოგეშველება? მეზობელი. მეზობელი? ვისაც ორმოც უთხრი? აბა, შენ თუ გამოივლიდი აქ, რა ვიცოდი, მე შენ გეტყვი ყოველ დღე აქ დადიხარ. რო გიცი რომ მეზობელს უდევს და ამორღობესა და 45? კი, კი, კაცო, დღეში სამჯერ მაინც გაივლის და გამოივლის აქ. მერე ვინ ზის ახლა თუ იცი სხვისთვის გათხრილ ორმოში, ა? როგორ არ ვიცი, როგორ არ ვიცი, ახლა ფეხს მოვირჩენ თუ არა და ლავიც, ისევ გოუთხრი ორმოს. მე სიმართლის თქვა მიყვარს. მაქსიმართლითი არა, შენ. ვაი მე დედა, ვინ ოხერიყავ, შენ ვიღაცა ოხერიყავ. ამორგოს ვისთვის დავწყრი კაცო, ის არაფერს მეუბნება. შენ ვინ ოხერიყარ კაცო, ვინ ოხერიყავ შენ? ვაი მე დედა, ვაი მე. ვაი მე დედა, მეზობელს დაუძახე. ჩემს მეზობელს დაუძახე. ვაი მე დედა. ახლა უნდა დაუძახო იმ შენ მეზობელს. შენ გაფუჭებულო რომ შენი ხელი გათხრილ ორმოში, ცოცხლა დაგვარხოს. ხო და დაუძახე. ვაი მე დედა, დაუძახე. გამარჯობა. გამიმო. თქვენი მეზობელი არის ორმოში ჩავარდნილი და. უ, კიდე ჩავარდა? კი. სამოდი. ხომ არაფერი უდგენი? ფეხი და ლავიწის ძვალ. ჰე? ე, კაცო, ხომ უთხარი? ვუხსნი, ვეხვერწები. შეკაი კაცო, რომ გათხრი ამ ორმოში? მოჭა, მოჭა. იცი რომ შენ გითხრის? ама მეზობელი შენთვის თავს ისე რატო შეიძუხებს მაგას რაც ოდნა უნდა მაგრამ მე ვეუბნები რომ გათხრი ამ ორმოს იჯექი შიგნი ნუ გარ ამოხვალ ამ სიმაღლიდან რო ვარდები თავს რამე უბედურება რო ერთიეს მითხარი ყოველთვის თვითონ ვარდება აპამ ვინ სხვისთვის ორმოს ხრი შიგი ის ვარდება მე რატო უნდა ჩავარდე მე თან დაგიფაროს ხო და მაგას ვეუბნები მაგრამ ეყურება ამოთხის ამოიტანს ამ ბარს და ნიშავს კიბეს მერე წააფარებს თავზე ნეშოს ბალახბულახს და დღე იქნება თუ ხამე გეიმიშა შენ ხომ დადიხარ ამ გზაზე შენ რატომ არ ვარდები მე სხვაზე მეც დავდივარ საქმე ჩემის ბევრი მაგას ხვისის მარა ძველი ძველი წესია ვინ ხვისთვის ორმოს ხრის თვითონ ვარდება შიგ ვაი მე დედა მიშველეთ ვაი მე კი მაგრამ ეგ წესი მაგანაცი თი ვიცი რა ვარ ვიცი ამოვალ და კიდე გავთხრი ვაი მე დედა დაწნაკი ვაი მე დედა უი მე დედა ერთი გამაგებინეთ ამდენი შრომა წვალება შეიძლება დაღუპვაც კი რისთვის გათო რისთვის როგორ გეკადრე ეს რომ იცის, ამიტომ ორმოსას მოეშვება. მარა, მე იმის შიში მაქვს, ბოლოს და ბოლოს მოიტეხს კისერს.
ვაი მე და ვისველე კაცო მეთქინა კაცო მოგდება და მერე ისი სახლა ფორთოა მეზობელია ახლო შენი შენი ბოლოს და ბოლოს ვინ უნდა მიხედო სამის ქრიობლებს შენ უნდა იყოს თავში ხელი შენ კაცო შენ ვიფიქრე მივა თავისივე გათხილორმოში ცოცხლა დავმარხავთ მეთქინა ამას შენ გაგიხმა ენა მომაყვანილი ერთი თუ კაცო ვაი მე და ეს ჩვენ რა გვიშავს თავის თავისთვის არის უბედური თუ არა ხრი წვალო ჯახი როს დავარდე ვაი მე და მოდიება მოდი მოდი ვაი მე და მოდი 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 ხი ვიჯნელა ვიჯნელა მეთქინა კაცო ხინელა კაცო მოდი მოდი ვაი მე და აქედან მომიდეკი ხო ხედა მი ვაკაცო აქედან მომიდეკი აქი ვაი მე და ვაი მე ვაი მე ვაი მე და ვაი მე ნელა ვიჯნელა ნელა კაცო ნელა ნელა კაცო აა გამომართვი შენაზე ყვილად გეხარ მაგა გამომართვი კაცო ვაი მე ნელა კაცო ნელა კაცო მეთქინა ვაი მე და ვაი მე ვაი მე ვაი მე და ისეთი მადლობელი ვარ ამ ჩემი მეზობლის არც კი ვიცი როგორ გადაუხე ისი მადლობელი ხარ ამ შეგნო არ მოსაგიტხის არა აბა ხობა უცხოელი უნდა იყო ებადონ აკაური არ გახლავართ ხო და ახილან რო წავზანდები შეიძლება ისიც გითქვათ აი გაციებისთან გიტყვი აბა მას არ ვიტყვი ხო და ამისთანა დაუღალავი მეზობელი რომ არ ყავდეს მე ვინ გამიცნო ან ჩემი გაიგაცო ბარასახსენებელი. ვაი მე, კაცო, ლაპარაკად რომ გადიკეთი. მოდი კაცო, მომეკვარე და მომაყენე და სამივანე ტაქსი კაცო. ვაი მე და. ვაი მე და. ვაი მე. ვაი მე კაცო. ვაი მე ჩემო თოლშვილო. მოდი კაცო, მოდი. აქედან მოდი, ბიჭო, აქედან და მიდაკი, აქედან, ო, რა გიქარი შე. მომატოდე ერთი, მომატოდე. ჰე, ჰე, ამწიე, ამწიე კაცო, ამწიე. ჰე, ვაი მასე. შევიდე ახლა. ნელა, პასპორტი. ჰე, ცოტა. ჰეი, ცოტა დამხლოდა კიდე და ეს ორმო ჩელტებით გადამეხურა. მერე ნახავდი შენ შენ ამბავს, მერე ნახავდი. ე, დროზე ახლა გაცო, წევი ჩემს ახში. დროზე გაცო, დროზე. მეტინა გაცო ხეში. დროზე დადიო. ისე, რაც მართალია, მართალია, დიდი პატივცემელია ჩემ. რამდენ შრომას, წვალებასთან, დამტრევას იტანს. პირდაპირ არ ვიცი რით გადაუხო. კაცო, შეიძლება ლაპარაკად გადაიკეთე, კაცო. დროზე დამიყვანე სახლში, ფეხი მეტკინა, კაცო. დროზე. ისე, ცოტა არ იყოს, მოკიო ლაპარაკი იცის და. თუ რამე უკადრისი გაკადრა. მე მაგარია ჩაო. დროზე, კაცო, დროზე გადგი ახლა ფეხი, დროზე, კაცო. ვაი მე თავშილო, ვაი მე თავშილო. ჰე, დროზე, კაცო, დროზე. სახლში დამიყვანე ახლა. დროზე. ვაი მე. აკამდე ჩემთვის რომ გეკითხათ, გეტყოდით. შენი ორმოს გამთხრელს თუ სამაგიერო ორმოს არ გაუთხრი და არ ჩააგდებ, თავისივე გათხრილ ორმოს შეგდოს, ასემს უქნია სული ამოხდენია მეთქი.